ევროკავშირი არაერთი მიმართულებისა და სფეროს მხარდამჭერია ზოგადად საქართველოში და მათ შორის აჭარაში. მიუხედავად მასშტაბური თანამშრომლობისა ევროკავშირსა და საქართველოს შორის, შესაძლოა ძალიან ბევრი პროექტისა თუ პროგრამის შესახებ არ ქონდეთ სათანადო ინფორმაცია. სწორედ ამიტომ პერიოდულად 25 ოქტომბრამდე გაგაცნობთ აჭარის რეგიონში დაფინანსებულ იმ პროგრამებს, რომლის შედეგები უკვე თვალსაჩინოა. მთელი ამ პროცესების მთავარი ჰეშტეგი კი იქნება „რატომ ევროპა“. დღევანდელი ჩვენი გადაცემა დაეთმობა სკრინინგის თემას, რატომ არის მნიშვნელოვანი ეს პროგრამა და ვის შეუძლია მისი სარგებლობა ამ ყველაფრის შესახებ გვესაუბრება. ნატა ჩაკვეტაძე, სკრინინგის პროგრამის კოორდინატორი. რომელიც ჩვენი გადაცემა. ნატა, შეგიძლიათ მოგესალმებით, შემოგვიერთდეთ. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენ. პირველ რიგში უნდა გაგვაცნოთ ალბათ, რას ნიშნავს სკრინინგის პროგრამა და ვისთვის არის ის განკუთვნილი. ბატონო, სკრინინგის პროგრამა, ეს არის ახალშობილთა სმენის სკრინინგზე საუბარი, რომელიც განკუთვნილია ყველა ახალშობილისათვის, საქართველოში დაბადებული ყველა ახალშობილისათვის. დიახ, რამდენი ხანია საინტერესო რაც ეს პროგრამა ფუნქციონირებს? იცით რა არის, ცოტა შორიდან დავიწყებ თუ შეიძლება, სრულ წარმოდგენა შეგვექმნას. 2008 წელს ევროკავშირის პროექტის დაფინანსებით ბათუმში დაიწყო პილოტური პროგრამა. სამშობიარო სახლებში ხორციელდებოდა ახალშობილთა სმენის სკრინინგი. პარალელურად ჩვენი ორგანიზაციის ადვოკატირების, წარმატებული ადვოკატირების შედეგად უკვე ქალაქ ბათუმის მერიამ 2013 წელს დაიწყო ახალშობილთა სმენის სკრინინგის პროგრამის განხორციელება. 2015 წელს უკვე საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრმა, მოკლედ რომ ვთქვათ, 2015 წლიდან აჭარაში დაბადებულ ყველა ახალშობილს უტარდება სმენის სკრინინგი სამშობიაროდან გაწერამდე. ევროკავშირის ქვეგანანტის ფარგლებში უკვე გადავედით სხვა რეგიონში, მოვიცავით გურია, სადაც პილოტურად მიდიოდა ეს პროგრამა ერთი წლის მანძილზე და მოვედით მიმდინარე პროექტამდე, რომელიც ახლა ხორციელდება და 2018 წლის ბოლომდე განხორციელდება. საინტერესო ისიც, რომ აღნიშნული მომსახურება რაიმე ტიპის ფინანსებთან თუ არის კავშირში, კონკრეტული თანხა უნდა გადაიხადოს მოქალაქემ, თუ ეს პროექტი ითვალისწინებს სრულიად უფასოდ საზღაურის გარეშე ამ მომსახურების მიღებას. დიახ, იცით, პილოტური პროგრამის ფარგლებში ეს ყველა ბავშვისთვის, ვინც იმ პერიოდში მოხვდა ამ პროგრამაში, უფასო იყო და რა თქმა უნდა დღესაც უფასოა, იმიტომ რომ 2018 წლის 1 მარტიდან ამ არასამთავრობო სამთავრობო და ამ სექტორის ურთიერთთანამშრომლობის შედეგად ბრძანებაში, მინისტრის ბრძანებაში შევიდა ცვლილება და 2018 წლის 1 მარტიდან უკვე სავალდებულო გახდა ეს ახალშობილთა სმენის სკრინინგი ყველა სამშობიაროსათვის. აქედან გამომდინარე, ყველა სამშობიარო უნდა აღიჭუროს და აღჭურვილია სმენის სკრინინგის აპარატი და ისინი ამ სერვის უფასოდ აწვდიან მათთან დაბადებულ ახალშობილებს. ქალბატონო ნატა, რატომ არის მნიშვნელოვანი ამ პროგრამის ფუნქციონირება, როგორ ფიქრობთ? მოდით მოვიშველებ სტატისტიკას. 1000 ახალშობილიდან ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით 2 ახალშობილი, 2-3 ახალშობილი იბადება სმენის პრობლემით. ეს საკმაოდ დიდი ციფრია 1000 ახალშობილზე. არაფორმალური ინფორმაციით საქართველოში 180 ახალშობილი იბადება ამ პრობლემით და არაერთი კვლევი დადასტურდა, რომ საშუალო ასაკი, როდესაც დიაგნოსტირება მოხდა სმენის დაქვეითების, არის 3 წელი. ეს საკმაოდ დაგვიანებულია. სკრინინგის პროგრამის ფარგლებში ახალშობილების შობლებმა უკვე 3 თვის ასაკში იციან დიაგნოზი. ეს უზრუნველყოფს დროულ ინტერვენციას, დროულ რეაბილიტაციას და აქედან გამომდინარე ახალშობილი ვითარდება ასაკის შესაბამისად, არაგვიანებს მეტყველებას და აქტიურად ჩართულია საზოგადოებაში. ქალბატონო, საინტერესოა, თქვენ ახსენეთ მშობლები. მშობლებთან ურთიერთობა როგორია? რას ფიქრობენ ისინი ამ პროგრამაზე და როგორია ზოგადად მათი მხრიდან უკავშირი? 2013 წლიდან, როცა დავიწყეთ სკრინინგი ბათუმში, ცოტა უცხო იყო მშობლებისთვის და იყო მუდმივად შიში, რატომ უკეთებთ, რა ხდება. მინდა ვუთხრა, რომ არ არის მკივნეული, არა ინვაზიურია, აბსოლუტურად უსაფრთხო ახალშობილებისთვის. თუმცა უკვე ვინც მეორე მესამე შულს აჩენს, დედები ხვდებიან და ისინი ელოდებიან კიდეც უკვე ამ სმენის სკრინინგს ჩაუტარდება გაწერამდე თუ არა. ჩვენ გვაქვს ამის მაგალითი და ვიდეოს სახით შეგვიძლია ვნახოთ და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ საუბარი. ვარ მეორე ქალიშვილის დედა, ისევე როგორც პირველ ბავშვზე 4 წლის წინ ჩაუტარდა სმენის სკრინინგი, ეხლაც თვლი რომ აუცილებელია ყველა ბავშვი იყოს ამ ხრივ შემოწმებული, ვინაიდან
დროულად აღმოიფხვრას ის პრობლემა, რომელიც ბავშვს გააჩნია, თუნდაც ამხრივ, რადგან სმენა თუ პრობლემურია, ეს უკვე გადადის შემდგომ მეტყველებაზე და სხვადასხვა პრობლემებზე. როგორც მშობელი ვარ ძალიან ბედნიერი, რომ არსებობს ასეთი პროგრამა. ალბათ არის ბევრი მშობელი ისეთი, ვისაც სმენი ამ სკრინინგის შესახებ უბრალოდ არ თulis თავს ვალდებულად, რომ მაგალითად აუცილებლად გაიაროს მისმა შვილმა ეს სკრინინგი. მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებელია. ვინაიდან დროულად უნდა იქნას ეს პრობლემები აღმოფხვრილი, რომ შემდგომ არ მოყვეს დასთან ერთად პრობლემების გართულება, ესე რომ ვთქვათ. ჩვენ ნახეთ ვიდეო, სადაც ერთ-ერთი მშობელი საუბრობდა ამ პროგრამის შესახებ. ინფორმაციას თუ ფლობენ ამ პროგრამის შესახებ, საინტერესოა, იმიტომ რომ როგორც მიხვდით, გარკვეულ ეჭვებთან არის მაინც დაკავშირებული მათთვის ამ პროგრამის სარგებლობა. იცით არის, სამშობიაროში გაწერამდე სამშობიაროს მედპერსონალი აყენებს საქმის კურსში, თუ რა სახის სკრინინგი უტარდება ახალშობილს გაწერამდე. აქედან გამომდინარე, ყველა ინფორმირებულია, რომ მას გაწერამდე ჩაუტარდება სმენის სკრინინგი, ისევე როგორც სხვა სკრინინგი, რაც საქართველოს სახელმწიფო პროგრამით არის გათვალისწინებული. გვაქვს ოფიციალური სტატისტიკა იმის შესახებ, თუ რამდენმა მშობელმა ისარგებლა უკვე ამ პროგრამის საჭარის ან კლიანტის საკუთრებაში. ბატონო, მე შემიძლია გითხრათ აჭარის მაგალითზე, ეს არის 25000 ახალშობილი 2013 წლიდან, აქედან გამოვლენილია 25 სმენა დაქვეითებული, 6 ახალშობილი არის კოხლეარული იმპლანტის მოსარგებლე, დანარჩენი სასმენ აპარატს ატარებს და მე ევროკავშირის პროექტის ფარგლებში ეს პილოტურად ეს პროგრამა დაიწყო იმერეთსა და ზუგდიდში და შემიძლია იქაური ნაცემებიც გითხრათ 6000-მა ახალშობილმა ისარგებლა 2018 წლის 1 მარტამდე. ამ პროგრამით გამოვლენილია 5 და აქედან 2 კოხლეარული იმპლანტის მქონე. ძალიან საინტერესოა ამ პროცესში კიდევ თუ იყო თქვა სხვა მონაწილე სუბიექტები, თქვა პარტნიორები, რომლებიც ესე თქვა თქვენ ერთობლივად ახორციელებდით ამ სკრინინგის პროგრამას. ეს არის პროექტი სმენა დაქვეითებულ ბავშვთა ჯანმრთელობის უფლების ხელშეწყობა, რომელშიც წამყვანი ორგანიზაცია არის Welfare Foundation-ი, ჩვენ ვართ მისი პარტნიორი სტე ფორვარდი აჭარაში და რეგიონალურ ორგანიზაციებთან, თაერისთან და თანაზიართან ერთად ახორციელებდით იმერეთსა და სამეგრელოში. მაგრამ ასოცირებული პარტნიორია დაავადებათა კონტროლის საქართველოს დაავადებათა კონტროლის ცენტრი და აუდიოლოგიის ეროვნული ცენტრი. თქვენ ასევე ბძანეთ მშობლებთან მიმართებაში, მაგდამაც კითხვა დასვა, თქვათ რაიმე პრობლემებთან ან რაღაც წინააღმდეგობებთან ხოლმე გვაქვს, როდესაც თქვათ მშობლების ინფორმირებაზე მიდის საუბარი. იცით რა, ცოტა რთულია დედისთვის, როცა მას ეუბნებით, რომ თქვენ შვილს სმენის პრობლემა აქვს. ძალიან ძიმია ამ დიაგნოზის მიღება მშობლებისთვის, თუმცა ჩვენი ორგანიზაცია ასევე ახორციელებს როგორც საკონსულტაციო ცენტრის როლს, ნებისმიერ დროს შეუძლია მოგმართონ მიიღონ პროფესიონალური რჩევა, როგორ მოიხსნენ რა უნდა გააკეთონ იმისათვის, რომ მათი ბავშვი იყოს არ ჩამორჩეს თანატოლებს განვითარებაში. თუმცა ძალიან ბევრია შემთხვევა, რომ არ მოყავთ მშობლებს განმეორებით სკრინინგზე, როდესაც ეს სავალდებულოა. ამ შემთხვევაში ჩვენ ვრეკავთ არაერთხელ, თუმცა იყო შემთხვევა, არ მოიყვანა მშობელმა და შემდეგ თვითონ მოვიდა, უკვე როცა თვითონ შეამჩნია მშობელმა სმენის დაქვეითება და ეს იყო დაახლოებით 3 წლის ასაკი. სამწუხაროდ დაგვიანებულია, თუმცა დაიწყო ისევ ინტერვენცია და რეაბილიტაცია ამ ბავშვის. ამიტომ მშობლებს ურჩევდო, ნუ შეეშინდებათ ამ დიაგნოზის, იყვნენ ფრთხილები და დროულად მიმართონ სპეციალიზირებულ დიახ დაწესებულებას, იმიტომ რომ ყველა სამშობიარო სახლი აყენებს საქმის კურსში, თუ სად უნდა მიმართოს. დიახ, საინტერესო, როგორც ევროკავშირი აფინანსებს ამ პროგრამას, რით იყო კონკრეტულად აი ამ პროგრამის დაფინანსება აუცილებელი და ერთგვარ შეჯამების სახით, რომ სკრინინგის მშობლებზე ვისაუბროთ ჩვენ რეგიონში და მთლიან საქართველოში. კი ბატონო, როგორც აღნიშნე, ჩატარებული კვლევის შედეგად საშუალო ასაკი, როდესაც გამოვლინდა სმენის დაქვეითება, არის 3 წელი, მაგრამ იცით რა არის, აჭარასა და სმენა დაქვეითებული ბავშვების 59% დაბადებული იყო აჭარას გარეთ და თბილისის გარეთ, ანუ იმ რეგიონებში, სადაც არ ხორციელდებოდა ახალშობილთა სმენის სკრინინგი. ამიტომ დადგა თხის წესრიგში საკითხი, რომ ეს პროგრამა პილოტური დაწყებული იყო იმერეთსა და ზუგდიდში. ერთ-ერთი მიზეზი.
Արգի, ծալեն դիդի մատովա կալբատանանատարը մի խավիտ չվենտարդատ խոմար արիսկի դորա այմ այսացի ինպորմացիա, որոմս կաշգարելոսած իսուրոտից։ Թու արիստրո դավամատ է, պրո ամպրոյքտի սպարգլեպշի շեկնը մոնացելթա բազը սերվերի, խոյլը սամշուբիարուս ապարատի աղջորուլի է սպեծյալուրի մոնացեմի, չո կադասցես ինպորմացիա, ծենտրալիզերելու Աղսանիշնավատ, ծարմոտգենեմի թամաշեմի պրիզեմի շեջրվեմի կուչիս կալբուրջիմ, ռավոպերովանի պրոգամա ուջախիս նեմբիս մեր ձերուզ է իկնեմա, գատուրելի սաղամոս էուկսվածեքի նաթիա թոդուոդա ժգուպի վակիս պարգի խիյաց Հանձխանելի նատա չակոտած այկոչ մանի կատացամիս։ Արգատ ձարի։